რატომ მემუქრები? იმიტომ რომ თქვი რომ ოცნების წარმომადგენელი ხარ, მაგიტო და რა უნდა გააკეთო, უნდა გამიუქვაი ხელშეკრულება. მიდი გადახიე. მიდი შემიცვალე ხელშეკრულება, მიდი. რატო? რატო რისთვის? რისთვის? იმიტომ რომ სიმართლე გითხარი? რატო? მიდი, ხომ მითხარი რომ გაგიხევ ხელშეკრულებასო. მიდი. აი, გამოდი. რატო შეიცვალე კამერა რო ჩავრთე? შეიძლება, იმიტომ რომ კამერის წინ არ შეიძლება. მერე რო გავთიშავ იზამ? რო გავთიშავ რას იზამ? რო გავთიშავ კამერას რას იზამ? ამ კამერამ დამიცვა, თურმე ეს კაცი მაგდებდა თეატრიდან. იმიტომ რომ უთხარი რომ ჯაბა იოსელიანის ძმაკაცია. თავისი იდეოლოგიით პირადად თუ არ იცნობდა. კი ბატონო, სიმართლე გითხარი. კაი რა, არა სიმართლე გითხარი. ხო. რას იზამთ? აი, გაძლევთ. ყველას წინაშე. მიხევთ ხელშეკრულებას? აღარ მიფორმებთ? აი თეონასაც მეტი. რა? თეონასაც 2490. რას აპირებთ? აი მე მესმის რატომ მიმართავს რატომ? რას აპირებთ? მიდით, გამიხიეთ. რომაც დამემუქრეთ? მიდით, გამაგდეთ თეატრიდან. მიფორმებთ? შეიძლება რომ აღარ შენ ნუ არ გცარია. აბა კახას და ლიას რატო ჯემალის და გიტას შენ რატო? ანუ ეხლა ვიყავი შესული და ველაპარაკებოდი და ვუთხარი სიმართლე ამ კაცს, ვინც არის და რაც არის. ვუთხარი რომ ამ ადამიანს თეატრი არ უყვარს, ვუთხარი რომ ეს კაცი არის ოცნების იდეოლოგიის გამტარი და ამის გამო დამემუქრა რომ ხელშეკრულებას დამიხევდა და დამაგდებდა და ან დამაკლებდა ხელფასს. არა. ხო და ეხლა როგორც კი კამერა ჩავრთე, ეგრევე შეცვალა პოზიცია. ამაშია საქმე.